2015 წლიდან მე ჩემი გამოცდილებით დიდად არ ვისაუბრებ, იქიდან გამომდინარე რომ არც თუ ისე პატარა გამოცდილება გვაქვს, მაქვს პირადად 2015 წლიდან ჩართული ვარ ბარიატრიულ ქირურგიაში, 1000-ზე მეტი პაციენტს გაუვლია ჩემთან, მკურნალი ექიმი ყოფილვარ, ოპერატორი ყოფილვარ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი შეხება მაქვს ეხლა, ძალიან დიდი შეხება მაქვს ლიტერატურასთან, ძალიან დიდი შეხება მაქვს მსოფლიო საერთაშორისო სიმსუქნის თან ბრძოლის ორგანიზაციასთან, ვკითხულობ ბევრს, ვნახულობ ბევრს. მე არ მქონია პრაქტიკაში რომ ენანოს რომ ოპერაცია გავიკეთე. მეცაც გეტყვით, პაციენტი მყავდა, აუცილებლად ვეცდები რომ სტუმრად მოვიწვიო და შევასრულებ ამას, რომელიც საკმაოდ დიდი გართულება ქონდა ოპერაციის შემდეგ, რამოდენიმე ჩარევა დაჭირდა ქირურგიული, სიცოცხლის გადარჩენისთვის ვიბრძოდით. დღეს ძალიან მაგრად არის და ბედნიერია და იმასაც კი არ უნანია, 14 ჩარევა დაგვჭირდა სამწუხაროდ რო გადაგვერჩინა და ისიც კი არ ნანობს რომ ეს ოპერაცია გაიკეთა. იმიტომ რომ იდეალური შედეგი აქვს და თავს კარგად.